აკუთი ღონისძიების მიზნების უზრუნველსაყოფად ყველაზე მკაცრი ღონისძიების ძალაში დატოვების საჭიროება არ არის და მიგოჩნია რომ არც მიმალვის ახალი დანაშაულის ჩადენის და მტკიცებულებების განადგურების საფრთხე არ იქნება გამოხატული სახეზე მაშინ როდესაც თუ სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას და შეცვლის შეფარდებულ პატიმრობას რადგან არც პირველად წარდგენის ხდომაზე არც წინა სასამართლოს ხდომაზე და სხვა ჯერზე როდესაც მოხდა გადასინჯვა ზვია ცეცხლაძისა და სხვა დანარჩენი წარმოდგენილი ბრალდებულების საკითხის მსჯელობისას არ გამოკვეთილა არც ერთი წინაპირობა რომ მოცემულ საქმეზე უნდა ყოფილიყო შეფარდებული პატიმრობა რადგან ამ ყველაზე უკიდურესად მძიმე აკუთი ღონისძიების გამოყენების საჭიროება არ იყო გამოკვეთილი. უნდა წიასწორება გვაჩვენეს რომ არც ერთი მოწმე რომელიც მოდის არ ფლობს რაიმე სახის საინტერესო ინფორმაციას აღნიშნული საქმისთვის არც ერთი მოწმე ვერ ასახელებს რაიმე სახის დანაშაული ქმედებას ჩვენი დაცვის ქვეშ ყოფების მხრიდან ასევე გაუნձებლები როდესაც იკითხებიან სარსახა არის რომ მათ მიერ არ ჩატარებულა რაიმე სახის ობიექტური და სრულყოფილი გამოძიება ანუ მიზნად არ ისახავდა ეს გამოძიება უშუალოდ რაიმე ფაქტის დადგენას არამედ მიზნად ისახავდა რაიმე ინფორმაციის მოტანას საქმის გაბევრებას იმისთვის რომ შემდგომ საქმე სასამართლოში წარმართულიყო რაც შეეხება ასევე ეს იქნება განხილული აკუთი ღონისძიების გადასინჯვის საკითხი უნდა დაშნեն თუ არა პატიმრობაში მოსამართლემ უნდა შეაფასოს რა თქმა უნდა პირველივე მომენტიდან პატიმრობა როდესაც იქნა გამოყენებული ეს იყო დაუსაბუთებელი და ყოველი შემდგომი გადასინჯვისას უფრო და უფრო წმუნდებით რომ სასამართლოს მიერ არ იქნება მიღებული სწორი გადაწყვეტილება რადგანაც ყველაზე სწორი გადაწყვეტილება რა თქმა უნდა არის რომ შეიცვალოს აკუთი ღონისძიება პატიმრობიდან გათავისუფლდეს ადამიანები გუშინ ზვია ცეცხლაძის შემიშვილის საქმესთან დაკავშირებით მოწვე მოიყვანეს რომელმაც მისი დაკავების მომენტიდან გაჩერების მომენტიდან დაპატიმრების მომენტამდე აბსოლუტურად ყველაფერი ტყუილი თქვა რომ ადვოკატი რო არ შეუშვა იმასთან დაკავშირებით ტყუილი თქვა თითქოს ზვიადი რო დააკავა პირველივე პირადი ჩხრეკის შემდგომ თითქოს გაანთავისუფლა და ზვიადი თავისინებით ჩაუჯდა მანქანაში და მოიყვანა და ბინას გააჩხრეკინა ისეთი აბსურდები ისაუბრა რომ აი ლოგიკაშიც კი არ ჯდება არათუ სამართლებრივ ჩარჩოებს აქედან გამომდინარე ცალსახაა საითკენ მიყავს სასამართლოს ეს საქმეები დღეს აღკვეთი ორთვიან წინასწარ პატიმრობას განუსაზღვრავენ აუცილებლად და დარწმუნებული ვარ სასჯელებსაც დააყენებენ იმიტომ რომ შემდგომ პოლიტიკური ვაჭრობის საგნად აქციონს ეს ყველაფერი